Dekan Hoca Yuhane Minadze. Çok sevdiği tamam. Ne diye rabasın? Biraz sota. Ne sevgi? Mama Yuhane Teli Çaldovuz rayonu istiyoruz. Ligi Kutais Khandakharatsas mi karnakhs magram raxteba am did rayonshi rom ligi tsaltoboda shemoulis ersemit da rayonis kheobashi gadis ikit albat erti kvira damchirdeba ro shemovia ro qela sopeli arts meqop erti kvira magram ama ionem qela tadaritsis qela tadis problema isis qela modus problema isis ak და მომავალი პერსპექტივა რაც ისიც კი იცის სადა უნდა გაკეთდეს. ასე რომ მე მორჩილად მივყვები ხოლმე мама იონეს და ეხლა სად მივიდივართ აი სად ოგროჩოგლსა და შემიყვას ხო აი ნანგრევი არ შეადგენია აი უკვე აღდგენილია აი აქ გეგმავთ კიდე მოუსენარი ადამიანი დადარი ხოაშენ კიდე დიდოთა მარინეს ეხლა გვერდით მეორე დადას აღშენებს მაგრამ ხო მამათა და დავახსენეთი რომ აქ ქუთაისში ყველაფერს აგვარებს мама იოანე იქ თბილისანაც აგვარებს აქ რომ მოხდეს დაფინანსება ცენტრალურ აი ამ ხელისუფლებიდან დაფინანსება ადრების კეთილ მოწყობის თუ გასერემონტებელია თუ გასამშენებელია და შუამავალია იქ და ასეთ ჩემთვის დიდი შველა და შეწევნა არის რომ მე მხოლოდ მიწესა და ხელის მოწერან ბიჭის დარტყმა და არჩის ხელს мама იოანეს. ამიტომ რუსია мама იოანე მინადი დაჯილდოვდეს დაშვებ ჯისტარების უფლებით. აქციოს. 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 შატოს მოძებნა და პატივის ცენტრი მიიღოს.